კახა გუკავა, თამარ ხიდაშელი, დიდი მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. თამარ, თუ უსმენდით, ბოლოს გიგარაზეც საუბრობდა, მარტში, როდესაც საქართველოს ხელისუფლებამ შეწყვიტა ამ საკმის გამოძიება, მიზეზად დასახელდა ის, რომ არგ윈დო და გაღიზიანება გამოგვეწვია სამხრეთოსეთის, ანუ ცხინვრის რეგიონის დე ფაქტო ხელისუფლების და აფხაზეთის დე ფაქტო ხელისუფლებისო. რამდენდ ეთანხმებით თქვენ, რომ ასეთი პოზიცია ქონდა საქართველოს ხელისუფლებას და თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ საერთოდ რატომ შეწყდა ეს გამოძიება? გამარჯობა მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის, ამოკანასკელ განცხადებასთან დაკავშირებით სამწუხაროდ არlfloorფ ინფორმაციას, თუმცა დღეს მოусმინე იუსტიციის მინისტრ რომელმაც განაცხადა რომ ბолоთვეების განმავლობაში 1000 ზე მეტი დაზარალებული გამოიკითხა, ანუ გამოძიება გრძელდებოდა ჩემს ხელთ არსებული ინფორმაციით. მთავარი პრობლემა რომელიც საქართველოს ხელისუფლებას სამსახმეების გამოძიებასთან ქონდა, როგორც ნაციონალური მოძრაობის, ასევე ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში, ეს იყო მткиცებადი ბებზე ხელმიუწვდომლობა ყოფილი სამხედრო მოსეთის ლოქის ტერიტორიაზე ეს იყო ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი რაზედაც ხელისუფლება ყოველთვის აპელირებდა რომდესაც მათ სასამართლოდან მიუთითებდნენ რომ აუცლებელი იყო ამ გამოძიების ეფექტურად წარმართვა ისინი ამბობდნენ რომ მათ ხელი არ მიუწვდებოდათ მკicipებელზე მადლობთ თამარ კახა როგორ ფიქრობთ რატომ გააქტიურდა დღეს სააგის პროკურორი რამ გამოიწვია მის ასეთი სწრაფი ვიზიტი და რატომ დადგა ეს საქმე დღის წესრიგში საავშენდობის მაგდა მოგესალმებით ნავდუა არ არ მაქვს ინფორმაცია რა პოლიტიკური მოტივებია უდევს ამას. თუმცა პოლიტიკური მოტივები თქო. სავარაუდოდ, ნუ არ ვიცი ყოველ შემთხვევაში დრო მართლაც مولოდნელად მოხდა, მე არავარ ჩახრიდული პროცესში თუ რა მიმდინარეობდა მანამდე, მაგრამ იმ ფაქტს მინდა გამოვხმაურო, აი, უფრო რა, ჩემს წინარესპოდენს დავუშით იმ იმ შეკითხვაზე. ფაქტი არის ის, ჩვენ ვთქვათ, რომ საქართველოს პროკურატურა არიძიებდა ამ საქმეს და არ არის ჩემი აზრით ვალიდური არგუმენტი ის, რომ ხელმისაწვდომობა არ მქონდა სამხრეთოსეთის ეგრეთწოდებული სამხრეთოსეთის და აფხაზეთის ტერიტორიაზე იქ მაინცდამაინც ჩვენი მხარესთვის სასარგებლო მწკწებლებების მოპოვება არ ამგონია რომ ასე ვთქვათ სამხედრო სტეჯი მყოფი მოსახლეობის მოწმეთ დაკითხვა ყოფილიყო აქ თავარი გარემოება ფაქტი არის ის რომ პოლიტიკური მოტივების gama ამ საქმეს არიძიებდა არც ძინა ხელსბლიობდა არც ის შეიძლება უარი ეთქვა ქართულ ოცნებას სამ საქმის გამოძიებაზე მით უმეტეს ძინა საერთოდ იყო საუბარი იმაზე რომ ძინა საერთოდ ბევრ ამაზე იყო საუბარი ქართული ოცნება არიძიებს და ა პრაქტიკულად არც ერთ საქმეს, რომელზეც წინასწარ ჩამოყალიბებული იყო საუფარი, გარდა 1-2 გამონაკლისისა, ისიც ჩვენ გვახსოვს, რომ ცხონებული ვაზაგაშვილის საფეთკება დაჭერდა იმას, რომ ქალაქის სამართალუჩიდან მოქმედი მკვლელები მკვლელობაში ბრალდებული ეჭმიტანელი ადამიანები გაეგდოთ. და სუთით 2-იან 3-ი საქმე არის, თუ რომელზეც ზება მიმდინარეობს. დარჩენილი საქმეების აბსოლუტური უმართლესობა, მათ შორის ის საქმეები, რომელზეც მეवार დაზარალებული 7 ნოემბრიდან მოყოლებული 26 მაისამდე არც კი მიმდინარეობს პროცესი, თავირობთ დავანებოთ იმას, რომ შედეგი არ არის. მე აგრეთვე მინდა გავაკეთო იმაზეც აქცენტი რომ რატო არის მნიშვნელოვანი ამ საქმის განოზეება აქ იყო საუბარი ხალბატონი კობახიძე საუბრობდა რომ ჰააგაში ასამართლებენ როგორც წესი პიროვნებებს და არა სახელმწიფოებს მწდება ხალბატონი კობახიძე ჰა არ არის მხოლოდ იურიდიული ორგანო ეს არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური ორგანო და მე შეგახსენებთ არაერთ პრეცედენტს როდესაც პიროვნებების ძინაავdevkit მიმართული პროცესის შედეგად დააზარალდა სახელმწიფო როდესაც გასამართლეს მილოშევიჩი ეს იყო ძინა პიროვნება იმისი რო საერთაშორისო საზღოდებას ეხება კოსოვოს დამოუკიდებლობა. როდესაც გაასამარტლეს უნიკალური პრეცედენტი არის ახლთს პრეზიდენტი არის სუდანის მოკმედი პრეზიდენტი, ამას შემდეგად მოყვეთ სამხედრო სუდანის დამოუკიდებლობა. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ უმჯობესია თვითონ გამოიძიოს. შეიძლება ეს გარკვეული რისკები და ხაფანგი იყოს. პირიქით, ჩემი აზრით, ეს არის ისეთი თემა, რომელსაც ჩვენ უნდა მოვეკიდოთ პრინციპულად. ჩვენ თვითონ უნდა გამოვიძიოთ ამ სამხედრო და交渉ების ორივე მხარე. დაvndashvili ეთნიკურად ქართველია თუ დაvndashvili ეთნიკურად აფხაზია და ოსია? ამას არა აქვს არანაირი ნიშნულობა. ორივე საქმეზე საქართველოს სახელმწიფო ინტერესებში შედის საქმის გამოძიება. ქართველების პოლიტიკური თანდებობის პირები არიან თუ სამხედროების მიერ ჩადენილი დანაშაულების გამოძიება საქმე ერთი ის ნიშნულობა მაგ დაrazაც ახლა ვისაუბრეთ რომ არ მივცეთ მოტივი ჰააგის სასამართლოს თქვას რომ ჩვენი სახელმწიფო არის უნარო, გამოიძიოს ეთნიკური ინტერესობების ძინამდე ჩადენილი დანაშაული. თუმცა საქართველოს უღარ შეიძლება ამ გამოძიებაში თუ ჰაა გამაიყოს თავის თავზე. კი მართალი ხართ კოლვილა დაგვენებულია, თუმცა არავინ არ უშლის საქართველოს პროკურატურას, რომ თავდა დაწანმოს ჩვენი კანამდებლოების მიხედვით დამოკიდებული იყოს. თამარ, აქვს პოლიტიკური ნება საქართველოს პროკურატურას, რომ გამოიძიოს სამხედრო დანაშაული ჩადენილი 2008 წლის ომის დროს. აა, icitra მე მე არ მინდა რომ ეს ეს დებატები გადავიყვანოთ მაინცდამაინც პოლიტიკურ კონტექსტში. ძალიან ძალიან სერიოზული რაღაც მოხდა მე მივესალმები ჰააგის სასამართლოს პროკურორის გადაწყვეტილებას რომელმაც ნებართვა მოითხოვა რომ სამართლებრივი შეფასება რომ მისცეთ ამ ყველა პერსონას აი რატომ დადგა ჰააგის შარტის აუცილებლობა თუკი საქართველოს ხელისუფება შეძლოს გაეკეთები აი თითრ არის დანაშაულების მომშაუბდი ამ საქმეებზე მაშინ როდესაც ახალგაზრდა იუსტა ასოციაციაში ვიყავი არასამთავრობო ორგანიზაციაში და ჩვენ მოვახდინეთ ძალიან ბევრი საქმის დოკუმენტირება თუ როგორ დაირიგვა ეთნიკურად ქართველი ადამიანების უფლებები რუსეთის სამხედრო შენაერთების მიერ ეთნიკური ოსებისაგან შემდგარი სამხედრო დაჯგუფებების მიერ აქ არის ქონების განადგურებაზე საუბარი და ახლობებით 600 600 საცხოვრებელი სახლი 625 საცხოვრებელი ადგილი სარჩელს ამზადებთ ხო სარჩელს задебдит сахლიგანადგურდა იყო ადამიანთა წამებაზე საუბარი იძულებით გადაადგილებაზე და ძალიან ნათელი იყო რომ ეს ყველაფერი ემსახურებოდა ერთ კონკრეტულ მიზანს ეს ტერიტორია დათრელილიყო ქართველებისაგან და სხვათა შორის პროკურარის პროკურორის განცხადებაშიც ამაზი არის საუბარი რომ 75%-ით არის შემცირებული ეთნიკური ქართველების ასე ვთქვათ იქ იქ ოფნა ამ კონკრეტულ ტერიტორიაზე ამიტომ მე ძალიან მიხარია რომ სასამართლო ამით დაინტერესდა მართალია ეს მოხდა 7 წლის მერე ჩვენ წლების განმავლობაში ვწდილობდით სასამართლოს დაინტერესებას და მოუწოდებდით მას რომ ამ ფაქტები თუნდაც დაინტერესებული იყო კონკრეტული ციგნის შე익ნა, გამდენი მე არასამთავრობო ორგანიზაციის მონაწილეობით აგვისტოს ნანგრევებში, სადაც დოკუმენტირებულია 1000ობით ოჯახის ტრაგედია, მათი ქონების განადგურების, ახლობლების დაკარგვის, წამების და არადამიანური მოპყრობის შემთხვევებს, ასე რომ მე ამ ფაქტს მხოლოდ მივესალმები, მე არ მიმაჩნია რომ ეს არის მაინცდა მაინც ხელისუფლების სისუსტე, მე ვილაპარაკე იმაზე რომ ხელისუფლება სამწუხაროდ არ მიუწდება, ხალმას არ შეუძლია, მას ოკუპირებულ ტერიტორიაზე ის ვერ დაიწყებ დამნაშავები იყერებ დიახ ჩვენ ერთად დამნაშავები უფრო თუ შეიძლება უცი ერთადი დამნაშავები ამ შემთხვევაში როგორც გამოიყვოთ არიან რუსი სამხედროები არიან ოსი ეთნიკური მოქალაქეების მოკალოქებისგან შემდგარი დაჯგუფებები შესაძбамиცა საქართველოს სახელმწიფოს ძალიან გაუჭირდება მათი სიცხრის სამართლებრივი პასუხისგებაში მიცემა. რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ მე ინტერაქტივის კითხვა შევაღწადებ მაყურებელს. შესაძლებელი იყო თუ არა 2008 წლის ომის თავიდან აცილება? 80% ჩვენი მაყურებლის მიიჩნევს, რომ ეს იყო შესაძლებელი, 19% მიიჩნევს, რომ ეს არ იყო შესაძლებელი. რეკლამის შემდეგ უკვე ჰააგის სასამართლოს მიერ ჩატარებული გამოძიების და დადგენილი შედეგები შესაძლოა გაგრძელებაზე ვისაუბრებთ კახა უკავასთან და თამარხი და შელთან ერთად დაგ ველოდეთ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში ვართ მაესტროს ფაქტორი პირდაპირ ეთერშია შესაძლებელი იყო თურ აგუსტოს ომის თავიდან აცილება. ასეთი კითხვა დასვით ჩვენ ინტერაქტივში, დაგwirეკეთ, იაქტიურეთ გადაცემის ბოლოს შედეგები შევაჯამოთ. ჩვენი სტუმრები არიან კახაბ გუკავა პარტია თავისუფალი საქართველოს და Tamar Khida Sheli Sagarejoshi მაジョრიტარი დეპუტატობის კანდიდატი კოალიცია ქართული ოცნები და. ახლა საუბრობ ჰააგის პროკურორის ვიზიტზე საქართველოში და რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო გამოехамора მის ინიციატივას. განცხადებაში ნათქვამია რომ არაკტ იმედი ჰააგის სასამართლოს მიუკერძოებლობის და ამ ინიციატივის ამოქმედება იგივეა, რაც სააკაშვილის რეჟიმისთვის პრაქტიკულად ხელის დაფარება. ასეთი რუსული ინტერპრეტაცია რას უკავშირებთ თქვენ ანას? რუსეთის პოზიცია აბსოლუტურად ბუნებრივია, თავის ინტერესებს ეცავს და ის შეიძლება დაამტკიცოს, რომ დანშაული ჩადენილი იყო ერთი მხრის მიერ. მე მინდა დაუბრუნდე ისევ წინა ბლოკში რა გცაუბრობდით ვერანაირად კიდე ერთხელ ვერ მევიღებ იმას რომ პროკურატურამ ткиცებელები ვერ მოიპოვა, აგრეთვე ქალბატონო თამარმა თქვა და მეც ვიცოდი რომ ბევრი არასამთავრობო, რამდენიმე არასამთავრობო მუშაობდა და მათ თუ მოახერხეს თავიანთი რესურსებით არასამთავრობო სტრუქტურებთან სარჩელები წარედგინათ, gaugebariyo პროკურატორამ როგორ ვერ მოახტინა ის არგუმენტი, რომ აფხაზების და ოსების დაპატიმრების და რუსების დაპატიმრების შესაძლებლობა არა აქვს, არ არის საკმარისი არგუმენტი. ესე სააკაშულსაც ვერ აპატიმრებს ჩვენი პროკურატურა, მაგრამ ბრალი წარუდგინეს. სამხრეთ ოსეთის და აფხაზეთის ბევრი ამნაშავე ჩინოვნიკი გადაადგილდება არა მარტო რუსეთის ტერიტორიაზე, მაგალითად აფხაზეთის პრემიერი იყო ბელონახევარძლის განალობაში, იორდანიაში ხშირად დადიან თურქეთში და ეს აბსოლუტურად მიუღებელი არის ის ადამიანები, რომელთა ממართაც არსებობს საკმარისი საფუძველი აუცილებლად უნდა წაიყვანოთ ბრალე და აქვე ვიტყვიროთ ჩვენ არა ვართ ეთნიკული ქართველების ქვეყანა მარტო თუ ჩვენ ვთვლით აფხაზ და ოსებს და მე ვთვლი რვარია ჩვენი მოქალაქეები მათ ძინამდეკ ეთნიკური ქართველების თუნდაც სამხედროების მერჩადელი და ناشავლებებით უნდა იქნეს განოძებული და რატო გეტყვი მე ახლა სოციალური ქსელიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი და ფშირათ მაქ აი ეს დისკუსია აფხაზებთან და ოსებთან და ერთ-ერთი აი ყველაზე რასაც გვია გამონადგურებელი არგუმენტი რომელიც მათ აქვთ საქართველოს სახელმწიფოს წინაშე არის ის რომ ამდენი მხედრიონის და guardis და marodioris თარეშის შემდეგ^{(1)} ერთგან და^{(2)} მეორეგან ქართულმა სახელმწიფომ თუ ააღზრა ერთის ისხლის სამართლის საქმე მაინც იქ უამრავი აი ძალიან ძიმე უფლებად არგვევის გამო არც ქართველების ეთნიკური წმენდა და დევნილების გამოყრა არის გამართლება იმისი, რაც იქ ჩადнили იქნა აფხაზეთისა და ოსების მიმართ და არც ის არ არის გამართლება, რომ რადგანაც ესე იგი ჩვენმა ფორმირებებმა რაღაც შეიძლება, ამიტომ უნდა გამოიყარათ. თუ ჩვენ საუბრობთ ჰუმანიტარულ დანაშაულზე ორივე თუ ჩვენ ვართ სახელმწიფო და ვართ აფხაზების, ქართველების ოსების და ყველა ერის სახელმწიფო თანაბრად აუცილებლად ჩვენ პროკურატურამ ბრალი უნდა წაუყენოს ყველა სამხედრო დანაშაულს ერონების და აუცილებლად რატომ ვერ მოხერხდა ბრალის წაყენება და განაჩენის გამოტანა. ეით რა ალბათ ეს ეს შეკითხები საქართველოს პროკურატuras უნდა დაუსვათ. ანუ რა და რატომ უნდა იქნება ხა მაგდასთან. აა და მე ფიქრობ, რომ სწორედ მათ უნდა გაგვცენ ამ კითხვაზე პასუხი, იმიტომ რომ მე თანაც საწრების განმავლობაში, არასამთავრობო ორგანიზაციაში მოღვაწეობის პერიოდში ფიქრობ, დიდი და ვსვავდი там შეკითხვას. რა თქმა უნდა ასეთი შენიშვნები პროკურატურის. იცით რა არის? არ შეიძლება იმ არგუმენტს გავაკეთოთ რომ საქართველოს ხელისუფლებას არ მეუჭდება ხელის მკითხებლებზე. უკვე ბევრჯერ გავიმეორე და კიდევ ერთხელ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამას რომ რა თქმა უნდა მათ აქვთ ბუნებრივი წინააღმდეგობა რომ მოიპოვონ ყველა ეს მკითხებელები რომელსაც მათ არგუმენტაციას კონკრეტულად ბრალის გასასწორად და წარსადგენად გაამართლებს. მე მინდა ასევე გამოვвихმაურო რუსეთის აგარასაკვენ და სამინისტროს განცხადებაზე ახსენეთ თქვენ. ასევე ვეთანხმები ბატონ კახას რომ რა თქმა უნდა ბუნებრივია რუსეთი არი يبقى gaharebuli an faktit, imito rom zalyan didi tseli danashaulobebis, romelic chadeni li iqo Augustosomis dros, soret Rusetis sam Rusuli samkhadroebis mier da Osuri samkhadro formirebebis mier iqo chadeni li. Asve arts sakartvelos sakhmtsipots ver gaekts'eva im pasuxis mgeblobas rom shesadloa qopiliqo chadeni li danashaulobebi kartuli mkharis mierats, magram chvens mier shestavlili masalebi ts'khatqops rom am danashaulleps ar khonda sistemuri khasiati. Chven tviton akhalgazdayurs ta associatsiaschis chem iqpnis periodji ვაგზავნოთ სამი საჩივარი ადამიანის სტრასბურგის ასამართლლოში საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ იმიტომ რომ თვლით რომ ეთნიკურად ოსი საქართველოს მოქალაქეების უფლებები იყო დარღვეული და ეს საჩივრები განხილოს ეოდება სტრასბურგის ასამართლლოში მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა რომ ამ დანაშაულებებს არ ქონდა სისტემური ხასიათი მაშინ როდესაც ძალიან ცალსახა იყო რუსული სამხედროების და ოსური ბანდფორმირებების თქმერ და ისენი მიზნად ისახავდნენ ეთნიკური ქართველების გამოდევნას იდე სამხრეთ ოსეთის ტერიტორიიდან და ამას აღნიშნავს რუსეთი. რა შანსია, როგორია საერთაშორისო პროკურისო, გამოცდილება ამ კუთხით. შეიძლება რომ მატერიალურად მაინც აუნაზღაურდეთ ამ ადამიანებს არალი და რავადებს შეიძლება. ა მატერიალური ზიანის ანაზღაურებაზე მე როგორც მახსოვს, შეიძლება ვწდებოდე ამ ამ შემთხვევაში საერთაშორისო საერთაშორისო სამართლო არმსჯელობს, ის მსჯელობს კონკრეტული პირებისათვის პასუხისმგებლობის დაკისრებაზე, ეს განსხვავებული მანდატის მქონე სასამართლოა ის. მისი თავარი მიზანი არის რომ კონკრეტული პირები, რომლებმაც შეიძლება ჩაიდინეს კონკრეტული სამხედრო დანაშაული, კაცობრიობის ძინავდე მიმართული დანაშაული არ არ დარჩნენ დაუსჯელები. რაც შეიძლება კომპენსირების საკითხს, რაც შეიძლება სახელმწიფო პასუხისმგებლობის საკითხს, ამისთვის არსებობს სხვა შესაძლებლობები, ამ შემთხვევაში ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, სადაც ჩვენ გვაქვს გაგზავნილი 400-მდე ოჯახის სახელით ძალიან ბევრი საჩივარი და თვითონ საქართველოს სახელმწიფო სასამართლოს აქვს რუსეთის ძინავდე სახელმწიფოთა შორის საჩივარი. და ხოღოთ თქვენც გასცეთ პასუხი ჩვენი ინტერაქტივის კითხვა შესაძლებელი იყო თუ არა აგუსტოსომის თავიდან აცილება გახა თქვენგან დაიწყოთ არა ერთხელ უმსჯელია საზოგადოებას ამ თემაზე დღეს როგორია ამ გადასახედიდან თქვენი პოზიცია იცით მე მგონია რომ ყველამ იცი სამკითხვაზე პასუხი უბრალოდ პოლიტიკორექტულობის გამო ხდება მორგება რაღაცა რეალობასთან ყველამ ძალიან კარგად უცითრო ამ მომის თავიდან ნაცილება იყო შესაძლებელი და რატომა პოლიტიკორექტულობა ზოგი გაურბის ამას იმიტომ რომ მიიჩნევს თითქოს ეს არის რუსეთის გამამართლებელი განცხადება რასაც მე არანაირად არ ვთვლი რუსეთის მიერ საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის ფაქტი ეს არის ცალსახა ის რომ რუსეთის ოკუპაციას მოყვა მძიმე ჰუმანიტარული დანაშაულებები ქართული მოსახლეობის მიმართ ეს არის ცალსახა და ეს არანაირ კორელაციაში არ არის და არც გამორიცხავს და არც დადასტურებს იმას რომ სამხედრო მოქმედებებით დაინტერესებული იყო სააკაშვილის რეჟიმი. ეხლა რამდენიც კიდე თავი ის ხوار არის დელეთე დაჭიროდა წაშალო ის კადრები როგორი რომელიც ჩვენ გვახსოვს 7-8 აგვისტოს რაც გადაიწემოდა საქართველოს ხელისუფლების მოძეიმეს სახეები რო აღوادგინეთ ხინოვლში კონსტიტუციის წესრიგი კოკოიტი გაიქცა და ამავდროულად ეს იყო ფაქტი და ჩვენ

რა თქვა უნდა არავინე შეხარაღენებს იმას რომ რუსეთის მხრიდან განხორციელო და агреსია არც ერთიქმედა საქართველოს ხელისუფლების მხრიდან არ ამართლებს და ვერ გამართლებდა რუსეთის სამხედრო აგრესია შემოჭრა სუვერენული სახელმწიფოს ტერიტორიაზე წამოეგო თუ არა საქართველოს ხელისუფლება პროვოკაციაზე ეს მეორე საკითხია პროვოკაციაც არის დავამატებ ერთ წინადადებას სრულის სიმართლე რო იყოს ეს ისო სააკაშვილის მხრიდან რეაბილიტაციის ძდელობა ერთუ ამას წინ უძღოდა 7 ნოემბერი და გაყალბებული საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნები და ეს ყო მისი მხრიდან ძდელობა და ებრონებინა სახალხო ხარდაჭერადონ დობა საარომატებელი მას პირდაპირ ელანდებოდა უკვე 900-იან კურიერში როგორც ჩართავდნენ ღიმოლის ცენტრიდან მადლობთ ახლა თამარი საგარეჯოს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია მე იმედი მაქვს რომ ჩვენ ეთერში შევდგება დებატები თქვენ სადაც თქვენ თავარ კონკურენცი სირმაინაშვილს შორის ამitsuvis მზად ვარ არჩენევამდე ნებისმიერ პერიოდში მაგრამ და წინასარჩენო კამპანიის მიმდინარეობაზე მინდა გითხოთ вален диди მადლობა ამ შეკითხვისთვის. წინა საარჩევნო კამპანია, ასე თქვათ, ყველაზე ცხელ фаზაში არის შესული. ძალიან აქტიურად მაქვს შეხვედრები მოსახლეობასთან და მე ვფიქრობ და დარწმუნებული ვარ, ჩემს გამარჯვებაში 31 ოქტომბერს. ძალიან დიდ მადლობას გიხდით, რომ შემოგთავაზეთ maestros etheri debatebis tv. მე კიდევ მინდა კიდევ ერთხელ გამოვიყენო თქვენი ეთერი და ჩემს ოპონენტს მოუწოდო, რომ მიიღოს დებატებში მონაწილეობა, სამწუხაროდ ბოლო პერიოდის განმავლობაში ის თავს არიდებს დებატებში და და ჯდომ და ჯდომას ალბათ მას შემდეგ რაც ბოლო დებატების დროს ჩათვალა რომ მან ეს დისკუსია ჩემთან წააგო. ჩვენ კიდევ ერთხელ შევთავაზებთ იрмаინა შილს და იმედი გვაქვს რომ ჩვენ სტუდიაში ეს დებატების შედგება. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. კახაკუკავა, თამარ ხიდაშველი, უნე maestro-ს ფაქტორი სტუმრები. წარმატებას გისურვებთ.